ფიზკულტურის გაკვეთილები ფიზიკური დატვირთვის გარეშე. გიყვებით ახალშენში არსებული სკოლის სავალალ მდგომარეობაში მყოფ სპორტულ დარბაზზე. იმის გამო, რომ შენობა ამორტიზებულია, მოსწავლეები მხოლოდ სამაგიდო თამაშებით ერთობიან. დაკავდებიან თუ არა ისინი საყვარელი აქტიური სპორტის სახეობებით, უნალე ქუამინძეა დამოკიდებული, რომელიც ზამთარში იშვიათობაა. როდის ექნებათ ბავშვებს ახალი სპორტული დარბაზი? ლანა ძაძამია მუშაობდა თემაზე და გაარკვია, რას გეგმავს სამომავლოდ განათლების სამინისტრო სკოლებში სპორტული აქტივობის მეტად განვითარებისთვის. ნახოთ სიუჟეტი. ის რომ აქ ერთდროს სპორტული დარბაზი იყო, ახლა მხოლოდ ნაგავსაყრელზე გასატანად გამზადებული კალათბურთის ფარითა და კედით თუ მიხვდებით. 20 წელია ზედა ახალშენის სკოლის სპორტული დარბაზი იმდენად ამორტიზირებულია, რომ აქ გაკვეთილების ჩატარება შეუძლებელია. გამოუსადაგარი ფართობი ბალახითაა დაფარული, აქ ჩასატარებელი ღონისძიებების ნაწილმა კი გარეთ გადაინაცვლა. გაკვეთილების ჩატარება გვიწევს ძირითადად საკლასო გარემოში, ანუ ჭადრაკით და მაგიდის ჩოგბურთით ვარ ძირითადად დაკავებული. თუ გაგვიმართლა და კარგი ამინდები გვექნა, ხანდახან ეზოშიც ვთამაშობთ ფეხბურთს და ვთამაშობთ ფრენბურთს. შესაბამისად, ახლა ეს გარემო, რაც ამ წუთას ჩვენს თვალწინ არის და ჩვენს რეალობაში არის, რა თქმა უნდა, ხელს უშლის სპორტის განვითარებას. სკოლაში რეგისტრირებულ 156 მოსწავლეს დღეის მდგომარეობით სპორტის გაკვეთილებზე უმეტესად მხოლოდ ჭადრაკისა და მაგიდის ჩოგბურთის თამაშს ასწავლიან, ისიც საკლასო ოთახში. თუ გაუმართლა და კარგი ამინდები დაემთხვათ, ეზოში ფეხბურთს თამაშობენ, თუმცა ისეთ სტადიონზე, რომელიც რეაბილიტაციას საჭიროებს. ყავს სკოლაში ისეთი მოსწავლეები, რომლებიც საკმაოდ აინტერესებთ კალათბურთიც, ფეხბურთიც, მაგრამ არ გვაქვს საკმარისი ფართი იმისათვის, რომ ეს აქტივობები ჩავატაროთ. შემოვიფარგლებით მხოლოდ ჭადრაკის თამაშით და მაგიდის ჩოგბურთით. ძალიან ცუდი პირობებია, არ გვივარ გამოედან იმისათვის, რომ ვითამაშოთ ფეხბურთი. დაინტერესება არის სკოლაში სპორტისადმი, მაგრამ საშუალებას არ გვაძლევს პირობები, რომ დაკავდეს მოსწავლეები სპორტით. სკოლის სპორტულ დარბაზებში არსებული სიტუაციის მიუხედავად მოსწავლეების დაბალ სპორტულ აქტივობას მხოლოდ საჭირო ინფრასტრუქტურის არარსებობას არ უკავშირებს განათლების მინისტრი. ალექსანდრე ჯეჯელავა სპორტის მასწავლებლების გადამზადების აუცილებლობაზე საუბრობს. არსებობს ბევრი აქტივობა, რომელიც შეიძლება იყოს დანერგილი სკოლაში მიუხედავად. დარბაზი რო საჭირო, ამაზე ორი აზრი არ არის. ჩვენი ამოცანა, მე ესე იგი ფედერაციებს რო ხვდები, იმათანაც ხალხს ვუსვამ, რომ ვამბობ, რომ სუკანი და ნელა მორბენალი ბავშვების ფიზიკურ აქტივობაზეა საუბარი. დირექტორს ვეუბნებით, რომ შენ შეფასებაში გავითვალისწინებთ, როგორც აი მონიტორინგი კეთდება, აქამდეც კეთდება ეს მონიტორინგი, ზუსტად იმას, არა მარტო ტარდება თუ არა გაკვეთილი, აუცილებლად უნდა ამონიტოროთ, არამედ ჩართულია თუ არა ყველა ბავშვი. ფიზკულტურის მასწავლებლების გადამზადება სამინისტრო გაზაფხულიდან გეგმავს. როგორც ცნობილია, გადამზადების პროცესში სპორტული ფედერაციებიც ჩაერთვებიან. სპორტის გაკვეთილები უფრო საინტერესო უნდა გახდეს, რადგან ჩვენი ბავშვები ძალიან არასპორტულები არიან. პირადად ქართველების უმრავლესობა. ამიტომ იქნება ძალიან კარგი თუ გააქტიურდება ამ კუთხით სამინისტრო, მასწავლებლის სახლი და ყველა მუნდომებული სპეციალისტი. მას შემდეგ, რაც ის ჩააბარებს საგნის გამოსთას და უკვე შეუძლია ალტერნატივად ან ზოგადი უნარების გამოსე ჩააბაროს, ან ტრეინინგის სახით გაიაროს ეს ყველაფერი, მას დასჭირდება უკვე კრედიტების დაგროვებითი ტრეინინგები. ხო, ის ჩაერთვება უკვე სქემაში და შეიძლება წაიციოს სქემაში, გახდეს წამყვანი, გახდეს მენტორი. აი ამ ეტაპზე უკვე როგორც ბატონმა მინისტრმა გააჟღერა, ჩაერთვებიან სპორტული ფედერაციების სხვადასხვა სახეობების და უკვე მათ მიერ მოხდება გარკვეული სახის ტრენინგების ჩატარება, რომელიც კრედიტებს მოუტანს სპორტის მასწავლებლებს. მხოლოდ აჭარის განათლების სამინისტრო წელს 6 სპორტული დარბაზის მშენებლობა რეაბილიტაციას გეგმავს. წელს მოხდება ზედა ახალშენის სკოლაში ახალი სპორტული დარბაზის მშენებლობაც. აღნიშნულისთვის სამინისტრომ ტენდერი უკვე გამოაცხადა. წელს დაგეგმილია 6 სპორტული დარბაზის მშენებლობა რეაბილიტაცია, კერძოდ 1 მშენებლობა და 5 საჯარო სკოლაში სპორტული დარბაზის რეაბილიტაცია. გარდა ამისა, შენდება ახალი სკოლები, სამი ახალი სკოლა და სრული რეაბილიტაცია უტარდება ასევე სამ სარეაბილიტაციო სკოლას, რომლის ფარგლებშიც ასევე მოხდება სპორტული დარბაზების მშენებლობა და არსებულების რეაბილიტაციის სამუშაოები. აჭარის განათლების სამინისტროს ინფორმაციით, საჯარო სკოლებში მოქმედი სპორტული დარბაზების 70% კარგ მდგომარეობაშია. დარჩენილი 30%-ის მშენებლობა რეაბილიტაცია კი მათივე ინფორმაციით 2-3 წელში დასრულდება.